ფაჩუ ვიმყოფებით ბილიბერტის პაპთან ირლანდიელების და ლაილაის სახლთან ჩვენთან ბევრი კარგი ისტორია მოისმინეთ გამაიღენო და რასაც რამდენი მოუთმინეთ შენი ბილზი ფანტაზია მოდის როგორც წვიმა მედეჯიმეს მედესიხარ და რაჟოკა დიმა ნოდა რა კომაგი სოსისებს ისე სანსლავ მეორე სართულზე ფეხით გიჭირს ასვლა შემომხედე აქ მაქვს სპილოს ხორთუმი შენთან ერთად არის კვინტონ ფორჩუნი წაცა სიგარეტს ვერ ანებებ თავს ორტიკას დალევდა ვერ აგნებს თავს მიყვას ლაილაი ბევრი ნახვები უნდა გადაგპარსო ეკულ ტუჩას წარბები რაკატაკატაკატაკა ნოდარ ამბარცუმამ პროჩი დაგატაკა მოდი დიმა აუციოთ ჰაიპი ჩვენთან სტუმრად არის Young Mike Tatar Გვინდა შუღლი და სისხლის ხრა ამან ქართული ჰიპ-ჰოპი შეიწირა თუ არ გვინდა იმ სხვერპლოს ქართული ფეხბურთით მოდით სადოთ შევიყვაროთ თერთურთი დავიჭიროთ მუღამი როგორც Wi-Fi რაც გვეხერხება ქართველებს არის ლაილაი თორე ხო გაგიგია ჩხუბი არის მორებაზე მეც მოგიყვებით რამეს ჩემს რეპერულ ცხოვრებაზე აბა შევედით ეხლა მივხედეთ საქმეს ლაილაი წავედით ბაბონოს წეგან ვიყავით ბილი ბერკის ირლანდიურ პაბთან და ეხლა ვართ ბილი ბერკის ირლანდიურ პაბში Young Mike-ო ჩვენთან არის უკვე იცით დიდი ეს გაგიჟდა დავიხალე წეგან ის ბიჭო მოვისვენე ეხლა ეს ხალხი იძახს რომ დადგმულია რა და აი გეფიცებით ყველაფერს თუ გიჟი არის აი ემ ჩემ ფეხებს აი ემ შენ ხა უნდა გაუძლო აქ რაღაცა არა არაფერი გასაძლები არა დადგმული არა ხო რეჟისორები ჩავრთეთ და მიზანსცენები და სეტანტა სეტე აუ დამასტრო მედი შენ მისამართი სეტანტა სეტე კოსტავას 77 ეს ბერ დაშდა ასპახანში თან როგორ დაემთხვა ეს იმ დროს დავიწყეთ კვარარო PSG-ში დაფრენა და 77 ნომერში მოვხდით რა ეგრე არ ხდება მაგარი სტუმარ მასპინძლობა ნუმეროლოგია საერთოდ ო შენ გზერა მაგეების კი არის უძველესი მეცნიერება არის კარგი სენიორი დიფ როგორ ახარ ხა Young Mike საკაიფო თქვენ როგორ ახართ და ჩვენი რეგ მოგეწონა ძალიან კარგი იყო კი ეხა პირველი ცელობისთვის შენი რიტმი როგორი იყო რიტმის გრძნობა თეატრალურში მაგით რომ ჩავაბარე რიტმის გრძნობა იყო უნაკო ფოჩუ მოკლედ კიდევ ერთხელ შეგასწრებთ რომ ირლანდიურ პაბში ვართ ჩვენი მეგობარი და სპონსორი არის ნიკორას სოსისი კომაგი რომელიც საგანგებოდ მაშინ ევროპის ჩემპიონატი რო იყო ჩვენი ფეხბურთი აი მაშინ არის გამოშვებული და შექმნილი და ძალიან გემრიელია ცოტა ხანში მოვა და ნოდარესთან მაქვს სურვილი მე მოგებული მერე და დღეს სურვილს გეუბნება არც ერთ სოსის არ შეჭამ დღეს რატო სურვილი მაქვს მოგებული რატო ჯერ ეგეთ რატო როგორ გაუთხარ არ მეგონა აი ზუსტად მოვიდა კიდევაც აქეთ დადგი ჩვენ არა აქეთ ჯერეგერთიც აქეთ ჯერ ეგერთიც 2-3 აი ეს ბოსტნეული შეგიძლია წამო რაც გინდა ბოსტნეული არ მიყვარს მე ეს აქ იქნება კაროჩე არა იცი რა არის ჯერ ეგერთიც 3-3 იყო ანგარიში რა სისულელია რა 3-3 ძმაო ჩვენი მეგობარია მოკლედ როცა გესიამოვნება თვილი ჯობია რა თქმა უნდა დავიწყოთ საუბარი როგორ ახარ ეხა გითხარი მაგრამ თქვენ როგორ ახართ ძალიან ჯიგრულად და გაგვიხარდა შენ რომ მე მოხდი გამიხარდა რომ დამიძახეთ პირველად მე ესე არ მქონია შენთან ურთიერთობა გამისწორა ისე ერთ სივრცეში ყოფილვართ რაღაც ღამის შოუს დაწერა ადრე არა ეგრე კი მე რას აი საქმეა ესე ახლო არა ხო კი ესე ჩაიფიქრე მე გამაიღენო და რა კლიჩკა და ტექსტი ძალიან კარგად იყო და რაჟოკა დიმა და არა ეგ არა გამაიღენო და არის მაგარი რა და რაჟოკა დიმა არის ყველაზე პელე აი მე ჩავიფიქრე აბა რომ ნოდარამ მიირთვას სოსისი აი შეიძლება ეგეთი ძალიან მაგარი კაცია რა ჯიგარი ხარ მანუ სურვილი გადამყვება რა ყვება ჭამე ნოდა არა ბიჭო არია აბა გონია ბათილდება შეჭება აბა ეგ გააბათილა არა კი არ გააბათილა არა ამ შემთხვევაში გაანეიტრალა ბათილი გააბათილა მე შეჭამ რა შეხარტა კიტა სუმას პატვის ჩვენ და შეგიძლია ერთ საათს შეჭამო
ერთი კი არა, ამდენსაც მინდა იმეში ვჭამ. ამდენსაც მინდა იმეში მივიღე. ერთი. ხო და აი რეპერებთან ყოველთვის მაქვს ხოლმე სენიორი. რაჯიგარია პროსტა. ბატონო, იმიტომ არის. გისმენთ, სენიორი. რეპერებთან მაქვს ხოლმე ყოველთვის შეკითხვა პირველი რა, აი ფეხბურთის კუთხით, აი რეპორტაჟის კუთხით. ჩვენ ჟანრში, როცა აი ემოციურია, კარგია, დინამიკას ფლობს კომენტატორი. ძალიან საინტერესო იქნებოდა თუ გიფიქრია მაგაზე. გარეპილი რო იყო? გარეპილი რო იყოს აუ, ძალიან მართლა მაგარი იქნებოდა. გარეპილი რეპორტაჟი. კი. მართლა იძახი? მართლა საინტერესოა რა. სინჯოც. მაგარია, როგორ მის უნდა იყოს რა, ანუ როგორც რეპერიც ძლიერი უნდა იყოს და ფრისტაილიც უნდა შეეძლოს რა, ანუ ექსპრომტაცია. რთული იქნება ძალიან, რას ლაპარაკობ. მაგრამ რატო ჩაი ბრაზილია, ესპანეთი. ხო, ანუ საცდელად ღირს რა. ნუ შეიძლება თავიდან დაიწეროს. კარგი რაკო არა, ტირიან, კმარა. ერთი ფრაზა. ორღადაო. აგერ არის უკვე და შეგვიძლია აქედან დავიწყო. აგერ არის. ძალიან კაი ბრაზილიელი კომენტატორები, ესპანელები აი ტემპო რიტმში და ავტომატურად. მაგა თავიან თურ რა, თავიან ტირები. ერთი ტიპი ბრაზილიაში 3 კომენტატორი მუშაობდა ადრე ხარ როგორ არის. ორს მიყავდა. ერთი რაღაცაზე იყო და ერთი იყო მარტო გოლ! რო დაიწყებდა ტიპი და ის ქონდა. ის შერჩევით აყავდა თვითონ. შერჩევით აყავდა ტიპები რომ უბერავდა ბოლომდე რა. მუსიკალური ნომერი. ეგ იდეა საიდან გამიჩნდა, იცი რომ 2010 წლის ფინალია ესპანეთი ნიდერლანდები და მარჯვენა ფრთიდან ნავასი მოდის ფლანგზე და ისე ნავასი ბიჭია ხალასი. მე მგონი უკვე გამოიწერეთ დაალაიქეთ და რა ვიცი იყავით ჩვენთან ნირჩი არ მოგერიდო შემდგომში. იქ ძალიან კარგად გამოიყო. ისე აწყობს ბიჭო, აი რეპი თუ გინდა ის არის რა, საფეხბურთო რეპი რა, საკომენტატორო, აი ნამდვილად საინტერესოა. აი თუნდაც როგორ ისე კალათბურთის კომენტატორებს ხო ახასიათებთ, ჩვენთანაც იყო ერთი ბიჭი კი რითმავდა ხო და საინტერესო იყო, მაგრამ მე მგონი კალათბურთს უხდება. მე მგონი ამერიკაში საერთოდ დამკვიდრებული პრაქტიკა არის, რომ რაღაცებს რითმავდა. კი ბატონო, როგორ არის ათეულს საუკეთესო არა არცდები საუკეთესო ათეულებს აკეთებდა გიორგი მე მგონი ზურაბიშვილი. ხო, ზურაბიშვილი. ათეულებს აკეთებდა საგაიფოთ რა. მაგრამ მართლა ნიჭიერი ბიჭი არის. მანდორიაზე. ხო, ძალიან საინტერესოა. ხო, ეს ამერიკული იმიდან იყო, მე მგონი აღებული რა, ეგ იდეა რა და იქ მიღებული, იმიტომ რომ ეს რეპი, კალათბურთი, იქ ამერიკული კულტურა არის ორივე. როგორ კალათბურთი. საერთოდ ეგრე ამერიკაში როგორ არის, ეხა გეტოებში ვინც ცხოვრობენ, ნუ ადრე ყოველ შემთხვევაში ეს ძალიან დამკვიდრებული ის იყო რა, ასე ვთქვათ, იდეოლოგია და ეხლა ცოტა შეიცვალა თომ სოფლიოში ის მიდგომები და ცხოვრებამ და მაგრამ ადრე ესე იყო რომ ანუ შავკანიანი გეტოში ან რეპერი უნდა გამختارიყო ან კალათბურთელი რომ იქიდან გაეღწია რა ესეთი სიმღერები სირად არის რა ჩართული როა და ქუჩაში და დიმას რო ამარცხებს აი შაკილონის რეპი აბა ხო შაკილონილსაც აქვს მე მოთხოვე პასუხი შაკილონის ჯორდანს არ მახსოვს აქვს თუ არა არა ჯორდანს არა როდმანი და როდმანს ეს რომელიც ძველი ერთო ახალიც აქვს შაკილონი აი ეს მოძრაობები ნუ და მე უნჯა ეს მოძრაობები რო ნახოს შეიძლება კიდევ ახალი დაწეროს აი ეხლა შეიძლება არა ახალი აქვს 1-2 წლის წინანდელი შაკილონის და რაზი აქვს შაკაბულ შაკაბული არა საერთოდ ბევრმა კალათბურთელმა ცადა რეპერობა რა და როგორც წესი კრახით სრულდება ხოლმე მაგრამ ხო და მე მგონი როგორც წესი ეს ეპიზოდიც კრახით დასრულდება რომ ამოვაგდებს YouTube-ზე და დაიბლოკება მე რეაგე პასუხი კიდე ამოვაგდო ამოვაგდე სტოლზე დადე კატასტროფა სულ მიწერ ხო კაცო შენი ხათრით შაკილონილი საერთოდ ამბობენ რომ აი გარეპერებულ კალათბურთელებს შორის საუკეთესო არის რა ესე საქართველოში რეპერობა როგორია საქართველოში? რავი მურტალი ო არა მართლა ვიცხი აი ხო ძნელია რა კი ძნელი არის იმიტომ რომ ნუ ჩემთვის ყოველ შემთხვევაში მე ისეთ ეპოქაში დავიწყე როდესაც ანუ ეს შენ 2000-იანებიდან ხო 2000-იანებიდან შენზე მე ვთქვი კი ვიკითხე იქ გუგლში და მაშინ ვეტერანიო ვეტერანი რეპერი არის ვეტერანი სიტყვა ხა მაგრამ ცოტა ის არის ნუ ხა 26 წელია რეპაო ანუ 2003 წელს დავწერე 2003-ში ეს ამდენი სიყავ 23-ის არა რა 23-ის კაცო 13 წლის ხო 13 წლის ასაკში 23 წლის რეპი დაწერე უკვე კი სახში რაო
არ მოეწონოთ. გახსოვს ტექსტი? კი, ინგლისურად იყო. Who am I? I'm a guy. Listen to my mind, I'm never gonna die. დიმამოდიმაი. იგი იყო ჩემი პირველი რეპი. ხო და ესა რას მომობდი? მურტალიო რეპერობა. ხო, მურტალია, იმიტომ რომ ძალიან სახლშიც არ მოწონათ და არც სახლის გარეთ არ მოწონათ. საერთოდ ისე ძალიან უცხო კულტურა არის რა ჩვენთვის რა. ეხლაც. ეხლა ჩემ აზრს გეტყვი რა. ანუ უცხო იყო მაშინაც და ეხლაც ალბათ, მაგრამ მაშინ იყო რაღაც კატასტროფული მიუღებლობა რა ამისადმი რა. აგრესიაც ხო არის? აგრესიაც იყო და რავი დევნა და დევნა რა არის? აცალე ბიჭო, აცალე. 90-იანების დასაწყისიდან კაბუ გამოჩნდა. არა, ეს იყვნენ, მაგრამ ესენი იყვნენ ასე ვთქვათ რევოლუციონერები რა. და ნუ ისე თამამნაბის გავდნენ საზოგადოებისთვის და ალბათ თავიანთი ბრძოლებიც ჰქონდათ. არა, მე წაკითხული მაქვს ერთ-ერთ რეპერზე, იმაში რა ქვია. ანუ ჩვენ ჟურნალის არკეთო რაღაცა რა იყო რა. სელებრიტების, იმდროინდელი სელებრიტების ნიუსები და ანუ ერთ-ერთ რეპერზე არ ვიტყვი ახლა კონკრეტულად რომელს გადახთა ესეთი სიგიჟე, რომ აგერ აექვე სპორტის სასახლესთან ვიღაცამ გააჩერა და თმები რატო გაქვს დაწნულიო და იქამდე მივიდა საქმე რომ სახეში დანა დაარტყეს. ანუ ბოდიში რო ესეთ ბრუტალურ რაღაცას ბოდიში ხა მეც ეს არის რეალობა და ეხლა ვიღაცამ შეიძლება თქვას რომ აი ერთი რა ისა რა ქვი რა ისეთი რა გამოიარე თუ რაღაცა და რავი ეს იყო რეალობა და მე ისეთი ის მქონდა რა რავი დამოკიდებულება თუ ხასიათი რომ აი ეს რო ეს დამოკიდებულება რო იყო იცი რა აი რეპი არა და სხვა რაღაცა ქერია. აი, შეიძლება სხვა რაღაცა, მაგრამ ანუ ეს რატო არა? როცა ეს გინდა შენ. ხო, მე ეს მინდა და შენ რაღაცა კომპლექსი გაქვს, რომ ეს არის მიუღებელი, ამიტომ არა? ხო და დღეს ჩემი აზრით ის ცვლილება არის, რომ უფრო მიმღებლობა გაჩნდა და კიდევ ერთი რაღაცა არის, რომ შეიძლება რაღაცას არ ჩაუღრმავდე და აი ძირფესვიანად არ შეისწავლო და ჩათვალო, რომ აი მე როგორც გავიგე, ეგრე არის და სხვათა შორის რეპს ეგ პლუსიც და მინუსიც აქვს, რომ ეგ უხდება რა. შეიძლება აი ზედაპირულად იცოდე, მაგრამ მოსულა რეპში რომ ზედაპირული ცოდნა გქონდეს რა. აი რეპის მისია რა არის? ეგ ხო ვის არ არის მარტო აი ეხა მაგაზე მე ცალკე გეტყვი ჩემას თქვა ამ გინებებზე და იმაზე რა, მაგრამ ეს ხო არ არის რეპის მისია. ეს არის ბატლი შოუ. რეპის მისია ხო არის მოყოლა შენი მდგომარეობის სულიერი რეალობის რა ხდება ხო? თვით გამოხატვა. ეს არის, ანუ ეს არის რა ფორმა არის, ვიღაცამ შეიძლება რაღაც დახატოს, გადაიღოს ვიღაცამ დაუკრას. ხო, იქ მსახიობის სცენაზე, მსახიობის სცენაზე შეიძლება ვიღაცისთვის თვითგამოხატვა არის სპორტი, ესეც ფორმა არის თვითგამოხატვის რა. ხო და ეხლა არის ის უბრალოდ რომ აი მიღებული აქვთ, მაგრამ მე არ ვფიქრობ რომ აი სიღრმისეულად იციან და აი იმ კულტურაში არიან ბოლომდე შესულები. ბოლომდე ალბათ შეუძლებელიც არის რომ შეხვიდე თუ იმ რეალობაში, იმ რეალობის შვილი არ ხარ რა. აი ხა როგორც მაგალითად ხა ქართველად დაბადებულ და აღზრდილ ადამიანს უფრო გაუმარტივდება რაღაც სუფრული წაიმღეროს, ხო? აი ორგანული არის რა. ხა მე არც დიდი მაგის, არც მოყვარული ვარ, არც მიმდევარი, მაგრამ აი რაღაცა მელოდიას ისე ჩვეულებრივად მოგიფიქრებ თუ წაგიმღერებ, რომ რეპისთვის დამჭირდა გაცილებით მეტი, რომ იმ ხარისხ იმ ისეთ დონეზე შემძლებოდა რაც მე დამაკმაყოფილებდა რა. რეპი ხო აი პროფესიად ვერ გაიხდი თუ ეს შენ შინაგან ანუ სწავლა შეიძლება? არა, იცი რა გაიხდი. გაიხდი. კი, ანუ ეს არის ყველაფერი მოწოდებით არ უნდა იყო რეპერი რას გულისხმობს? ბიჭო, ისე მილიონერები არიან ამერიკაში და რეპერები. არა, მოწოდებით რა თქმა უნდა რაღაცას გეუბნები აი საღამოს რეპავ პირობითად და როგორც პროფესიას და შემოსავლის წყაროს და განამტკივა და რამე რეპი და აი უბრალოდ ასწორებს, ავყევი ტიპებს, საღამოს რეპავ დილით შეიძლება საერთოდ სხვა პროფესიის ვიყო. რა პრობლემა, ნიჭი თუ გაქვს, მაო რა პრობლემა. ნიჭი თუ გაქვს შენია ესე იგი, ნიჭი თუ გაქვს შენია. აი. არა, იცი რა, მე მგონი შესაძლებელია. იმიტომ რომ ხელოვნური არ იქნება? აც დიბიჯო? მე მგონია რომ საერთოდ რეპი და აი ესეთი რაღაცეები რა, რაც აი თავგამოდებით ამტკიცებს რომ ეს ნამდვილია და სიმართლეს ემსახურება, მე მგონია რომ ეგ რაღაცები უფრო ხელოვნური არის. ვიდრე ისეთი რაღაცები რაც თავისთვის არის რა და რეპის ისა აქვს რომ რეპი მარტო სიმართლეა. აი რა არის სიმართლე რომ
რაღაცა 1000 ქალი მყავდა გუშინ და რაღაცეები, რანაირად არის სიმართლე, როდესაც იქ ახარ რაღაცა უბანში დგახარ და ლუდს ვავ თუ რაღაცა და უხერხული გრძნობა ქონია რომ უყურებს სხვას აი რომ გიტყდება და რომ ვატყობ რომ იმის არ არის რა ეს რეპი რა ისი რა არის გონია რომ ის ამაქვს რაღაც აი ბიჭო პაუზა აი ვიდი კაცი არა შებერე კაც შენც შევბერე მე ხომ ამინთე მწვანე შემოძვალა ჩვენ ერთზე შევტახრით ერთზე არა ხიძე ეს რა ქვია რას მომოვდია აი უხერხულობის შეგრძნება რა სხვას რო უყურებ კი როგორ არა მაგრამ რაღაცნაირად გადახარშული მაქვს რა ეგ რა იმიტომ რომ დიდი ხანი არის ამ უყურებ მაგას და ანუ ვცდილობ რომ დადებითი მხარეები დავინახო რა ხა იდეალური არავინ არ არის რა ხო არა იდეალური მაგრამ აი ხო ხდები მეწეღა რატო კითხე ცირებზე რომ აი ატყობ რომ ეხა მე რო დავიწყო რეპერობა ხო იქნება აი ჩემი არ არის რა ვატყობ რომ აი უხერხულობა ხელოვნური იქნება და უი დღეს რეპი ეს მანქანას ზეგრეძახის ჩემი არ არის და პრავანს ვერ იღებს სიკოს არა იმ ცნობას ვერ იღებს გიჟების ცნობა როა რა ვერ ვიღებ არ მინდა აი იძახის ჩემი არ არის იმიტომ რომ სახშენ უთხარო პური და караქი მოიტანე მანქანით გადი ბავშვი გაიყვანე მაგიტო არ იღებს ბიჭო ყველაფერი შესაძლებელი არის ჩემი არ არის ყველაზე ადვილია რო თქვა შეიძლება ეხა დაგჭირდეს რაღაცა ამდენიმე წელი ან ამდენიმე თვე მაგრამ შენ თუ გადაწყვეტ ამას ყველაფრის შესწავლა არის შესაძლებელი. არა, თან ეს ნიჭიერია, ზმაო, მსახიობია და შეუულია, თო ეხა მე რეპერი როლისთვის რო დაგჭირდეს რეპერის შესწავლა. ძალიან მარტივად ისწავლის. სხვა რამე. ნახე რას გეუბნები. მე შეჩემო სხვა რამე არა. სხვა რამეა. ეხა ვერ გავიგე. ერთხელ ვითამაშებ, მთელ სულს და გულს ჩავდე, მაგრამ ის იქ დარჩება, ხო? ხო, მაგრამ ყოველდღიურად ვერ გაკაჩავს. არა, რატო? ეხა შენ თუ მიკროფონში ხوار გავარეპიო თქო. აი ხა მაგალითად იმან რა ქვია ჯონი დეპმა რო ითამაშა კარიბის ზღვის მეკობრეებში ამან ეს ვერ ხო ჩარჩა იქ არა ჩარჩენა ერთია მაგრამ რო ჩარჩე ხო ეგ სხვა რამეა მაგრამ მე ხო შეიძლება რაღაცა მანერულობა დამრჩეს რაღაცა იე და არა იმდენოზე შეხვიდე რომ აი მაგ ცხოვრები დაიწყო რასაც წვები ხა რა გინდა რომ ამისგან გაიგო არ მინდა კაცო უბრალოდ არა საინტერესო ის არა რას ვამბობ როლისთვის ერთია გააკეთო მაგრამ ცხოვრებაში მე რეპერი გახდე ის თამაშია ერთხელ ვითამაშებ და თამაშია რეპერობა ჩემი აზრით თამაში არის რა უბრალოდ შენ ხო ყოველდღიურობაში გაქვს მე ყოველდღიურობაში მე არ მაქვს და მაგიტომ გეუბნები ანუ ყველაფერი თამაში არ არის ანუ რო არ ხარ რეპერი ეგეც თამაში არ არის არა გავიგე მაგრამ რეპერი ანუ რაღაცას ხო თამაში ხო არ გავიდე მე ბიჭებმა ძალიან გაუყარა არა არა მე მაინტერესებს პროფესიონალია და მაგიტომ იცი რა მუსიკოსია რეპერი კი მუსიკოსი არის არა აი თავიდან მუსიკოსი უნდა იყო რომ რეპი თუ ისეთ შეიძლება რომ დაიწყო და მე რე გახდები მუსიკოსი არის ოღონდ ისეთი უხეში მუსიკოსი არის იმიტომ რომ შეიძლება არც ნოტი იცოდეს არც სმენა კონდეს საერთოდ ისეთი რეპერებიც არიან რომ რა ვერც усმენ ისეთი ხმისტემი ხა ობიექტურად მაგრამ მაინც მუსიკასთან აბა რა რითმის შეიძლება ძალიან ცუდი მუსიკოსი იყოს მაგრამ ნორმალური რეპერი იყოს იმიტომ რომ იქ თავარი არის ლექსი რა და თავარი არის, ანუ იცი რა, ჩემი აზრით რა ეშლებათ რა რეპერებს რა, ალბათ ერთმანეთში რომ აი სიმართლე და გულწრფელობა რა. შეიძლება არ იყოს რაღაც კონკრეტიკა და რაღაცა ფაქტები, რომ აი ხა ეს ავიღე აქედან გადავდე, შეიძლება ეგრე არ თქვა, მაგრამ ანუ რამდენად გულწრფელი არის, შეიძლება რაღაცა იგავის ფორმით იყოს. მაგრამ რაღაცა მორალი კონდეს და ეს იყოს გულწრფელი. აი ეგ არის საინტერესო, იგავის უცხოური ბატლები ხო უყურებდი ალბათ ხო? კი. იქაც ესე გინება არის და შეურაცხყოფა მიდის. უფრო უარესი გინე ხო? იმიტომ რომ ჩვენ მაინც რაღაცა გვაქვს რა ქართველებს აი რაღაცა. ხო, ნუ ეხლა ჩვენთან რაღაცა არ მოსულა, რაღაცა ეს არის, ზღვარი არის და იქ აბსოლუტურად რა. ერთი გაჩერება დავრჩით მართლა ყველას ვიცნობ. აი ხა გამახსენდა ფეხბურთელს, ნახე ის შეტევა და კვარა ხო? ნახე კვარა, გოლები არ კმარა. კაია. კაია. იჯექი ხლა და მიყურე და იპარს ეგ წარბები. აი შენაერები აგიჟებენ ამას, კაია რა უთხარი ხა. თუ ადამიანს უწერია გაგიჟება, მაინც გაგიჟდება რა. იცი რა? უწერი არა ეს აბადებიდან ესე არის. გიჟი უნდა იყო და გიჟზე გიჟი უნდა იყო. ამას პროგრესია. არა, დალაგებული არავინ არ არის. სისულელეშია მთელი ელიზა. ჩვენ დალაგებულები აღარა ვართ. არ ვართ. ვიცი ზუსტად გაიგებ, აი კარგი სისულელე, კარგი სიგიჟე, რაც გაქვს, ეგ არის რაც ხდის შენ ამბავს და შენ საქმეს აი პელიზმის დონეზე რა. ეგ თუ არ არის ადიოს. კი, რა თქმა უნდა, რაღაცა უნდა შეგეძლოს, რა ჩარჩოდან ამოსვლა და მე ვფიქრობ, რომ
ჩემი რეპერობაც მაგის ის არის რა. კომენტარებს შეუბოჭი ხარ? აი რაღაც მომენტში. გამივლი ამ არა იმდენი მე შენი ხანია. რაღაცა პასუხიც ვნახე ვიდეო მაშინდელ ამბავზე რა ვიდეო ანუ სათვალე საჭიროთ რომ ჩაგეწერა ეს პასუხი რა ანუ გარემო ჩვენთან ეგეთია რა დღეს რა ეხა შეიძლება ეხა აბსოლუტურად არ მაქვს არანაირი სიმპათია პოლიტიკოსების მიმართ თუმცა არ ვარ ისა რა მოყვარული იმისი რა ეს რაღაცა აი ძალიან დაქუცმაცების რა ინფორმაციის რა ანუ ამ გადმოსახედიდან ვფიქრობ რა მე გავაკეთე გამოვედი ვიმღერე მას ვქენი შო რა ანუ გაიგებ არ გაიგებ შენი პრობლემა არის ხო მაგრამ სვენელი ხო ყავს კაცო ამდენი ხალხი გისმენს არა ხო მაგრამ ისი რა არის ახლა ყველა ნაბიჯი თუ ახსენი მე აი ეს რატო ახსენი მე ის არ უნდა ჩავხო სენიორ ეხლა მაიცა ვიღაცა პირობითად ბეტმენის ფოტოს რო დააყენებს და ის არის ფეიკია და იმას დაგიწევს არა თუნდაც რეალური მე დენზელ ვაშინგტონმა მოწერა რა ბუდუს ვიზუალის მიკროფონი რატო არ მიეც შეყო აი ჩემი მართლა გეუბნები დენზელ ვაშინგტონმა და მე ვაკის პარკში გნახავო კორტებზე რო დადიხარო და მე ხო ესე გავაგე ველოსიპედი დავდივი და დენზელ სადახარ შებოზო ვაკის პარკში კრუგას ურტყო და ხალხი მიყურე და რა ხდებაო და მეთქე დენზელას ვეძებ ვაშინგტონს მეთქი რომ მეთქი ის ტიპი იქნება მართლა არსებობდეს რომ თქვას რომ აი მე ვარ რა ხო შანსი არ არის მაგის ხო აი დენზელა მეთქი ანდროს ბუდუს მიკროფონი ხო ვაფშე თემა იყო რა აი მაგას რო სასწაული პირველივე კადრში გამოჩნდა რომ მონტაჟი იყო და ტყუილი არა ბიჭო არ გამოჩნდა ისე კარგად მონტაჟები ჩემო იმიქანავს ხელოვნური ინტელექტი ხა საერთოდ AI რო წამოვიდა ხო, მაგრამ მან კანონი არის, მგონი ხდებოდა, უნდა რაღაც ისკაჟენი უნდა კონდეს ეს და ჩამახინჯება რა, თორე. არა, ისე რამდენი, ვიდრე ხალხი საუსტრებებს იჯერებს და ეხა მაგასაც დაიჯერებენ, რომ შენი თვალით რო უყურებ. რაღაცა AI-ის გაკეთებული ვიდეო იყო, ჟურნალისტი ცუც სიტყვებს ამოსწრო რაღაცა და ვაიმე არ გწხვენია სად გაიზარდო, ბიჭო, სერიოზული გარჩევა მიდიო. ცხოვრებაში არ დამიწერი, აი მართლა გეუბნები, ბიჭო, რა დამაწერინებს. აი სანამ კომენტატორი გავხდებოდი თქვა ეს მარტო წერს ვამოს რაულ არა რა რო შედიხარ და ტიპს უწერ ფეიჯზე რაღაცის ვიდეოზე ხო მაგრამ რა არის ის კომენტარები რო არსებობს და ინტერნეტ სივრცე რო არსებობს ანუ მაგის თავისუფლებას აძლევ რა არა აძლევ მაგრამ კლავიატურის ლომები მოდი დავიწყოთ ომები აი მართლა გეუბნები იმიტომ რომ არის ვიჟი პოეტა გავხსოვდება ბაზარი არა მაგასო აი რა შემიყვარ შენი ვიდეო რო ვნახო ეხლა სიტყვას და თუ არ მომწონს ვაფშე არაფერს დავწერ მე ეგრევა ან კრიტიკაც არ დაკრიტიკაც რომ უწერ ისეთ რაღაცას აი რომ გაგნახო და გაგიტეხო თავი ირაკლი წერს გამაიღენო და რა გამაიღენო და რა გარეპოსო ეს ლაივ რეჟიმში არის არა ეს გუშინ დავდე და მოვიდა სალამი დიმას და ამიგოს და სტუმარს მაგრამ ერთი კაი რაღაც ეწერე უნდა გითხრა დიდი მერე წაუკითხე შანსი რომ მოგცე დაწევა ამ ბანძდონესო ეს ჩემი სიმღერიდან არის რეფერენსი რა ხო მე მოგცე შანსი რავი ხალხი აწია მე მეგონი კი შედარებით ყველაფერი შედარებითია ცეკვა დაგეგმილი იყო თუ სპონტანურად გააკეთეო ცეკვას და მაგ ცეკვითო ვიღაც ჯიბეს ჩაისვიოთ რაღაცა ხო ცეკვა არ იყო ანუ ცეკვა როგორ იყო იცი იდეის დონეზე იყო ანუ ბეთლზე არის საუბარი სადაც იქ მომენტი იყო სადაც რაღაც ფრაზას მომოვდი მე ვჩუმდებოდი და იმ მომენტში მიდიოდა ბიტი რა და იქ ჩავსვი ცეკვა და მე გახდა ვირუსული აი წერან საუბრობდით ძალიან გავარდა რა ცეკვა მოსულა მანდ ბატლებში ისე მიღებული ასე ვთქვათ ანუ რაღაც მე ისე მაქვს აღკრული რომ განუყოფელი ნაწილი ახლა ჰიპ-ჰოპი ცეკვა რეჩიტატივი გრაფიტი რაღაცები ეს ყველაფერი არის ჰიპ-ჰოპის ელემენტები. ხო და რაღაც როგორ იყო ისი იდეის დონეზე მქონდა რომ აქ შეიძლებოდა ცეკვა. და მე იქ უკვე რეპეტიციის დროს მაინც და მაინც ამ ცეკვას არ ვაკეთებდი, მაგრამ უშუალოდ აი შესრულების დროს რაღაცა ეგრე წამოიღო და ორგანული იყო და გულწრფელი იყო. და მე მგონი ამან იმუშავა. მეტყობა ხო? მეგობრებო, ჯიგრებო, ამ არხმა რომ იმუშაოს, უნდა გამოიწეროთ ლაი და დაალაიქეთ ეს ეპიზოდი. ჯიგრები ხართ მადლობა. ვამონოს. ვეიტლიფტინგი გწერს. აბა. მედე. აშატალა ხაზური წერს, ნახე რა ეგუდეო? რომელი? ოლიმპიური ჩემპიონი გახდა ხესთან რო წერს და ორი პოლიციელი რომ მივა. მაგრამ ესე წერს დაღლილი ხესთან. ორი პოლიციელი მივა და მედალი უკიდია და წერს რა, ოცნე რაღაცა кайფშია ტიპი რო ორი ვინახარო შენო საბუთებიო რაღაცაო და. ეო ეს რა მედალიო და რაშიო და. აი ესე ეუბნება ძალოსნობაში და ორი პოლიციელი დგება. ესე იგი ო აი ეს იყო ვერიპოვი კითხვა არ მაქვს უბრალოდ უთხარით რომ ива ჯი მაშინ ჯიბეს ჩაისო მარტო იმ ერთ ცეკვითო ნუ კაი ეს ვაზე ვილაპარაკეთ ива ჯის მოკითხვა
ვეიტლიფტინგი გწევს იმოქმედა თუ არა მაიკ შენ კარიერაზე იმ დაკავებამო? კი, იმოქმედა, ძალიან დადებითად. დადებითად. კი, იმიტომ რომ რა ვიცი, ისეთ აუდიტორიაზე გავედი, რომელიც მანამდე საერთოდ არც რა არის, ჩვენ ხო ძალიან ისეთი ერი ვართ რა, აი რაღაც იქ ნიუსები, რაღაცა დაძაბულობა და მაგ პლატფორმას რო გადავეკვეთე და თან რეალურად ხდებოდა რა, ის რაშიც ბრალსგვდებდნენ ის არარეალური იყო, მაგრამ რაც გაგვიკეთეს რომ გვიჭერდნენ ის რეალური იყო და ის რომ იმ მაგ სივრცეში რო აღმოჩნდი, ამან რაღაცა ის გააკეთა რა, როგორ ვთქვა. ცნობადობაც გაგიზარდა. ცნობადობა გაზარდა და რაღაცა ისეთი სახე მიეცა რა, რომ აი დრო უკვე ვეღარ აი დრო გავიდა და ის მერე რა რომ მოხდა აღარ არის. და ანუ ისეთი რაღაცა მოხდა რომ ვაიმეც. ხოდა რომელი წელი იყო ეგა? 17. ანუ დღემდე ახსოვს, ხო ხვდები 10 წელი გავიდა ამის რა და ყველას ახსოვს ეგ თემა, იმიტომ რომ მართლა ხალხი გამოვიდა რაღაცა, ანუ მართალი იყავი. ხო. ეგ არის ყველაზე საფუძველი. მაგის საფუძველი არის, ყველაფრის საფუძველი არის სწორედ ეგ. სიმართლე როცა არის. კი. რა, შემა დალიე. არა, კარგი მიმი. არა, ხო, კარგი როა შეზოიდე გიჟია გეუბნები. აი, ხო, ჩირო. აი, იმდენად აღფრთოვანებულია ეხლა რომ. ნო და ერთი სასკი მაქვს შენთვის შენახული გადაცემის მერე. ხო და ნახე, აღფრთოვანებულია. 58 წლის გამოგრძმედილია, დიეტურია. ესე კი არ თქო მართლა. აი, ეს გავიდა აქამდე წარბების დაეჭიმა და შენ მომისმინე გამაიღენო და რა. კიდე როდენდო რო გავაგზელო ეხლა. მაგარი კლისკა შეგეტენა ლოში. შენ ყველამ გაიგო. მოდი გავაგზელო, კითხვები უნდა დაუსვა, გაჩვენდი ერთი და იგივე სვავ შეჭება. ის ახალ პოლიტიკური მიმოხილველი ხარ, ყველა სამი მხრიდან ერთ და იგივე კითხვა სვავ შეჭება. როდის დავს ერთ და იგივე. ლეიბორისტი ხაზმა. ბოლოში რა ეხლა შალვა მოვა და ნახავ რა. სალამი დიმას და ამიგოს და სტუმარს. ხო და სალამი. ეს არის ირაკლი ვერძაძე, ირაკლი მადლობა. ბირჟა მაფია ფეხბურთზე არ იმღერებსო? ნიკა. აუ რავი, კი, შეიძლება ნიკა ბირჟა მაფია შელიუს ფეხბურთზე. კარგი იდეა არის. არ მიფიქრია. მე და დიმა თამაშს წავიყვანთ ჩვენ. აი როგორ უნდა ფეხბურთზე რა უნდა იმღერო? არ ვიცი, მაგრამ ბირჟა მაფია არის, ანუ ჯგუფი. ვიცი ბირჟა მაფია კაცო. სადაც ანუ ის არის, სატირა არის რა, ამ ქუჩის ცხოვრების და რაღაცა და აი ჩვენ და სატირა გვინდა კი კაცო. არა, რაღაცას დავენგდები მე სატირა და არა, ფეხბურთი აი უბნის ფეხბურთზე და რაღაცა. აუ, ასწორებს. სად რა ვიდიას? კი, რატომაც არა. ხო, მაგარი. მე და დიმა წავიყვანთ. არა, ჩვენ ბეკებში ვიაროთ, ბა. არა, თქვენ ჩართულები რო იყოს, ჩვენ ჩართულები რო კაცი კარგი შემოთქმულება. არა, ჩვენი შეგვიძლია ხმები გამოიყენო რაღაცა. ხო, აბა. ეს მაგალითად დიახ, ასე თამაშობენ ფეხბურთს საქართველოში. რამონჭედლიძე გააგიჟდა, იმის მერე ურეკავს ყოველ დღეში. დონარუმას ტენა, იმას ხوار გაუტანა, ნო. დონარუმას არა? დონარუმას ტენა. ბუფონს. არა, ბეჭო, დონარუმას მე მგონი ბუფონი იყო, დონარუმას ყავდა დონარუმას ნაღე იმით იყო, ნიღბით. თორე, ბუფონს შეუგდო. რა დამოკიდებულება გაქვს რეპის და აი ფოლკლორის ერთად, აი რო ასვავენ ხოლმე თან ხო არის, აი ბევრია რა, ხო? სადაც აი ბანები მიდის, პირობითად რო თქვა, ბინდის პერია და უბრალოდ ბინდის პერია. გემოვნებით რაც არის გაკეთებული მივესალმები რა. სახიფა თუ არ არის მაგის გაკეთება, რა კუთხით გეუბნებით, რომ აი რა კაცსა არ გადაიჩე ხო? ქულია და იცი რა არის, მე უფრო რა პრეტენზია. აი ბიჭო, გაცადე, კაცი ყვება და ჩქე. გაიჟღინთა. ბოდიში. მე უფრო ის პრეტენზია მაქვს ხოლმე, ანუ ჩემი პირადი გემოვნებიდან გამომდინარე, რომ ანუ რამდენად საერთოდ არის კვეთა რაღაცას შორის რა. ანუ რაღაცა ნოტი ემთხვევა, ჩემთვის არ არის საკმარისი. აი რაღაც უფრო მაინტერესებს ხოლმე აი იმის მიღმა რამე ისტორია თუ არის, რომ აი სადღაც შეეჭიდა ხო რა, რატომ? თორე ისე მისაღები არის რა თქმა უნდა. არა, კარგად გაკეთებული. თუ არის გემოვნებით ამერიკა არის რეპის мама, ხო ესეა? დედაც და ყველაფერი რა და აი უყურეს სინგლებს რო უშვებენ ხოლმე დისკებს და ვიღაცები ეხმარებიან ფულით და სპონსორები და ჩვენთან რა მდგომარეობაა ზოგადად? არა, ჩვენთან საერთოდ ეგ ალბომების კულტურა იქაც ისე არის რა. ანუ ისეთი ბუმი აღარ არის როგორიც. მე ხა ადრე იყო ხა, იმიტომ რომ ხა ის არის ონლაინ ადრე ჯერ ფირფიტები იყო მერე, ვინილები და ისინი მაგარია. მერე დისკები იყო და ხა სტრიმინგზე გადავიდა რა სისტემა და სტრიმინგით არის ახლა ყველაფერი და იქ Spotify-ზე ან Apple Music-ზე ჩართავ, ან YouTube Music-ზე და იქ ანუ არ გჭირდება სპონსორი ასე ვთქვა? არა, გჭირდება როგორ არა და ძალიან ბევრ ფულსაც ხარჯავენ იმისთვის, რომ იმ პოზიციებზე იყვნენ ჩარტებში, სადაც არიან და ჩვენთან არ არის ეგ რეალობა ჯერჯერობით, მაგრამ ნუ რაღაც მცდელობები არის და წინსვლებიც არის შედარებით, იმიტომ რომ არის? კი, ნუ
ისეთი არა როგორიც ვისურვებდი, მაგრამ რაღაცეები არის. სენიორ პირველი კასეტა გახსოვს რაც იყიდე ქართული რეპის. კი, მე მართლა ბასი იყო. მე ვიყიდე ალბათ ჯეორეპი. აჰა. შენ კასეტებს ხომ მოესწარი? პირველი ალბათ ბედინას ალბომი ვიყიდე. რა კასეტეს მოესწრო ეს ბიჭო ახალგაზრდა? მოესწარი, კი. მოესწრო, აცადები, რა კასეტებს მოესწარი, კაც მეუბნება და ეკამათება. მანიკურით აწებდი? კი, მანიკურით მე მგონი არ დამჭირვებია. დაწებეთ. ნუ ყოველ შემთხვევაში მეცი რა გადავაბი? თანქრით რო თუ გადავხედი კასეტები უფრო მიყვარდა კიდე უფრო მეტად. აი დიმა უყურებ და სამეგობალ ბიჭე ომებზე და ყველა ნახევარს უყურე ერთხელ მაგრამ ისე ამონა. და მოყოლებ და ხოლმე მაგას უყურებ. კასეტა ის აგდებდა ხომ ეს პრისტავკას ეძახდნენ და ეს კასეტა ერთხელ გამოვარდა ეს თამაში გლიჯა ჩემი. რა გინდოდა? ჩემი არა ჩემს ვაკაცე ჩემი. და რატო იყო იქ? აი ესე ბიჭო იყო მე დავაჭირე რევერს თუ რაღაცა იმან გამოისროლა ეს დევიზი და თაცა დევის და მოხდა ეს თავში და მაგარი კაცი იყო. მე იცი პირველი მანიკურზე გამახსდა. იცი რომელი მაქვს გადაბული ალენკი ბომბონეა ინფამე. ხო, და კიდე იცი რა მოსწონდა? რაღაცა არ მახსოვს. აი მე სკეტმენ I'm a scared man. და პირველი მახსოვს კაბუს კასეტა მქონდა ვის კლავშენ. არ გადავარდე თუ. არ მე ეს შემიძლია რა სკამზე რომ შემიძლია მართლა თუ ეგრეა. ნოდარ, მობას გაბეჭე. ნოდარ. ჩაუდე სასისკი პირში გაჩერდეს. აუ კაბუ გვინდა ერთი. ოღონდ სასისკი ულის ხო. ნოდარ, ეხა ესე გააკეთე და სრული გაბათილებული იქნება. რა გავაკეთე? აი. რა უნდა ვიჟო? რა ფეხები აწიე ბიჭო. ნოდარ ფეხები. ფეხები უდევ საფროც. ხედავ. წაგებული გაქვს 13 მანჩესტერ სიტის მაისის მატჩი კინგ-კლადის ავტოგრაფით. აი ხლა დღეს დღეს თუ წავა. ეგ არ არის ჯერ მაგის დრო. აი და კითხე ხალხი. არა, ეხლა კი არ გეუბნება. არ გადავარდე, ჩემი დედას ფიცა ვარ, ჩამოწიე. დღეს ვიყოფილა. დღეს თუ სენიორმა წააგო. დღეს თუ სენიორმა წააგო, შენ ხვალ მომიტანო. სენიორი არ წააგეს, მე ყველაფერს ვიზავ მაგის რო შენ სენიორზე გამახსნე ესპანური რეპით ძალიან ესპანური რეპი რა არის შეჭე. აი რა არის ის დუდუგზე მღერიან. რეპი არის ამერიკული და ქართული. არა, არის სხვა ქვეყნებშიც არის რა და ესპანელებს ის დედი იანკი ყავდათ მე. დედის რა სწორებს. ხო. Donde está la democracia? კაი, წამაკითხე ბიჭო და გავიღალე ვინ არის ეს გიჟივე. ხო გინდა კიდე მოვიდეს ეს კაცი. წესილად მოვიქეთ. ჩაიდეს ასკი პირში. გამაიღე, მე გამაიღე. დაალაიქეთ და გამოიწერეთ ვინ მიაჩნია პირველი მის სფეროში საქართველოში ან ზოგადად სოფლიოში. აი, ამ სოფლიოდ დაიწყე. სოფლიოში საერთოდ ყველა დროის ყველაზე დიდი რეპერი ჩემი აზრით არის თუფაკი. რაც არ უნდა ბანალურად. ბანალური პასუხია, მაგრამ გენიოსია. ძალიან რა. მაგათთან ისტორია აქვს მაგარი ზოგადად ცხოვრების და რაღაცები მაგ საკითხული ღდიდათ არა. და საქართველოში სენიორი საქართველოში ჩემი თავი მიმაჩნია. თუფაკად და ვფიქრობ, რომ ანუ ის არის, რა ქვია, საწყენიც არ უნდა იყოს, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ყველა რეპერს რატო უნდა იყოს საწყენი? არა, საერთოდ რეპი ისეთი პროფესია, რომ მოყვება რა ეს, რომ შენი თავი რო გონია რაღაც საუკეთესო, მაგიტო ხარ რეპერი თუ რაღაცა, მაგრამ მე მგონია მე აი იმაზე რომ რა ქვია, სიცრუის დეტექტორზე რომ შემაერთო და მკითხო, მე მგონი მართლა ესე მჯერა. გინდა მე გიყვანო, ჩაგიწყო გადაცემაში. ეს კითხვა მოგწერა ტატო. უნდა დავასახელო და ბირჟა მაფიაზე მოგწერა ნიკ შელიუსმა. ეხლა უყურე, გამაიღენო და ნიქსის რო? კი, ადრე მოგკითხა ნიკ კლიპი გამიგე. რეპერია, შელო. ხო. შელო სენიორ, პოჩუ. შელო რა ვახარ ძველო, უთხარი. უძველესი კლიპი მაგის გაკეთებულია რა. მოკლედ ბირჟა მაფია ფეხბურთზე იმღერებს სიცილით მოგწერა თან და შევასრულებთ ალბათ მაგას არ ვიცი. ეს მუსიკა მოგეწონა? კი. ლაშა გწერს. აბა მე. ბუტროს გალის პოლში. აჰურა კარგი იყო. ვისთან ერთად იქნებოდი B2B. ანუ მე მგონი მე და პელე ვიქნებით ერთად. თუმცა სხვა კანდიდატებსაც განვიხილავდით, მაგრამ მე მგონი ეს უკვე ის არის რა, გადაწყვეტილია. ამიგო, პელე საუკეთესოა? რა თქმა უნდა ფეხბურთშიო. ფეხბურთში ალბათ მე ვერ ყვევი და ქართველი პელეც ძალიან ხო ჩვენი ყავდეთ ძალიან ეს არის. პელე გიждდება ფეხბურთში სხვათა შორის. კი, ვიცი და რეპზეც და
რავი, მე გულშემატკივრო ყველას. ვინ არის საუკეთესო აკაპელაში და ეხლა ფლოუშიო? აკაპელაში? მე ვარ საუკეთესო. აკაპელაშიც და ფლოუშიც. ეს რა ჯიგარი ყოფილა ბიჭო? მართლა ჯიგარი ხარ გეფიცე? არა, პირდაპირ გუცელაბრეობნები, ძმა. არა, რავი, თუ არ ვინმე არ მეთანხმება. არა, აი უყურე ხან, ნოდარ, ვინ არის საუკეთესო კომენტატორი შენ საქართველოში? მედეჯიმე. იცის. არა, მოიძა, მაგრამ არა რა, ეხა მაგას. შენ უნდა თქო მე, ბიჭო, არ გესმის კაცი როგორ მოწყდეს? არა, ხო, მაგრამ არ ვარ და შენ ხარ და შენ კიდე რა, მოვიტყუო. არა, ეს კომენტატორობას ხო არ მოყვება ეს გამოკიდია. ოთო გობეჯიშვილი, მისი სურვილით რომელ ნაკრების ფეხბურთელს დააყენებდა პირისპირ ბელთშიო? ვა. არ ვიცი, ანუ დაიგივე რა. ჩვენებს? ხო, ჩვენ ნაკრები. იმას, რა ქვია, მიქაუტაძეს. აი, მე დავიყენებდი? შენთან ხო, აბა? არა, მე არ პირიქით, ჩემთან ერთად და ანუ ვაბეთლავებდი ისე, რა, მე არ დავუპირისპირდებოდი. იმიტომ ის როგორ ბაზარზე ბაგრასაკაიფოდ არა, ძალიან ის არის. მე მიყვარს ბომბარდირი, ტარირი, მე ვარ ჯორჯი მიქაუტაძე, დანე არა, ვიზუალიც ისეთია, ეთყობა რომ ძალიან შენ ხარ, ვარ გადავა. მირა ბაგრა გააკეთა, მე ვარ ჯორჯი მიქაუტაძე. კაპე თავი რა გააკეთა. ამო. აი, რო უცინი მე უბერავს, მიდის და კოსმოსში არის. გორგოლაჭი ჩაგი. სეკვა დაგებული იყო თუ სპონსორი გაგდე უპასუხეთ, რომელ გულს შემატკივრობდა, რამან ვინ შეგაყვარაო? აუ, ვერ ძალიან ვერკვევი, ხო? შენ ხა მოყევი ნაკრებზე, წეხა ხო მითხარი, ჩვენებმა რომ დაბერეს და რამე ევროპა და ამბავი. დაბერეს, შებერეს. დაბერეს, გაბერეს, რავი, ყველაფერი იქნეს. რა ემოციები ქონდა რა? რა მოყვე რავი. ძალიან მაგარი. ყველა სიმღერა დაწერა თო. კი, მაგარი მომენტი იყო, მე მგონი თანამედროვე ქართულ ისტორიაში რა. მე მაგ მომენტში თუ არ ვწდები წნეთში ვიყავი და ისე სახლში ვბედნიერობდი რა. თუ არ ვწდები, იმიტომ რომ მეც არ მახსოვდა სად ვიყავი. ჩემი დედასპიცა ვარ მაგ თამაში რომ ეგ თამაში რომ მორჩა მაგ თამაშს მეერე. სახში როგორ მივედი საერთოდ, იმიტომ რომ მანამდე ეთერშიც ვიჯექი, იქ რაღაცა ხო ისი, რა მე და ჯავახა იქ რაღაცა ჯავახა არჩევდა ანალიტიკოსობდა იქ რა. შენ ჯავახა შეხარ ანალიტიკოსი და არა, სამ მართლა გეფიცები მანქანაში რომ მივდიოდი გზაში კიდე ვატოტიროდი მანქანაში. მაგ ხო ვიტრია სტადიონზე. მანქანაში კიდე გზაში თებლებოდა. და იცი რა ქონდა ჩართული. დილით რო გავიღვიძე დედასპიცა ვარ დაყლებული თუ არ ვიყავ. მართლა ამჯეროდა ბიჭო. ყველაფერს კითხულობდი და ნახულობდი რომ დადასტურებულიყო, პროსტა ეს. გაბრუებული ვიყავი, რა სიტყვაა ეგ? და იცი რა ქონდა ჩართული მანქანაში რომ მიდიოდა. აი მოდი და მექანიკაზე გავარჯიშებ. მოდი. ტარება ხო არის? მექანიკაზე გასწავლი მოდი. ძალიან გთხოვთ, არ გაუჩინოთ და დაუწერეთ. რა არა, ფსიქოს ვერ იღებს, გეუბნე. შენ ჩემი არ არის მანქანა არ მევასწრე. რავა გააკ? დაცხე სენიორ. ერთად არის. დაცხე, ამიგო დაცხე. შენ ჩემი არ არისო იძახი? რაბა რა, ამ თბილისს მე გაუჩნდა სატარდეპელე. ნიკო ორაილი. აირიში, ელანდია. ტოპ 5 ქართველი რეპერი ყველა დროის შენ ტოპ 4, იმიტომ რომ პირველი შენ ხარ. ხო, პირველი მე ვარ. ტოპ 5. რავი, ანუ რთული სათქმელიანი. ანუ არეულად ვიტყვი. როგორც გინდა ისე თქვა, ნუმერაცია არ გვინდა 5 ეულს შეიყვანე, 4 კაც შეგარდა. ფულა. ზაზა ნოზაძე, მასტერი. და კიდე ერთი ვინ ჩავსვა? ეს უკვე 4. და დაგჭა ერთი. ალბათ კაბუ, არ ვიცი. კაბუ მაინც ისეთია. ხო, ანუ იცი რა არის? ჩემი დროის არის. და მე ვფიქრობ, კაბუ უნდა მოვიყვანო. ბევრ ადამიანს შევიყვანდი რა, მაგრამ რავი, ესენი ხო, რატო არა, გახსენდება. პირველი გახსენდება ალბათ რაღაცაზე მეტყველებს რა. დიმა მიმართე რა კაბუს რომ მოვიდეს. კაბუ მოდი რა. მეტი რა მიმართო ეხლა. ვის კლავშე? დაურეკავ რა. ოკეი, სუეგრია. პელე ყველა დროის იყო, კითხვა არ მაქვს, უბრალოდ უთხრა, იმოქმედა თუ არა დაწერა, ბოლო ბეთლიდან რაუნდების მერე რა მომენტები ამოჭრეს, რო გაგვიზიარო, შეგიძლია თუ იყო ამოჭრილი რამეო. ბოლო ბეთლიდან თითქმის არაფერი არ ამოუჭრიათ, რისთვისაც ის გამო ძალიან ბედნიერი ვარ. თუმცა ერთი მომენტი იყო, იქ ჰქონდათ ჩვენ მოწინააღმდეგეებს დადგმული რაღაცა ის, რომ ესე უკან გაიწიენ ესე რაღაცნაირად ბევრნი და მაგ მომენტში რაღაც ისე გიკეთებენ რა, ეხლა გახარ და უკან გაიწიე, რომ აი ვითომ
რაღაც დამამცირებელი მომენტია და ესეთი რაღაცა გავაკეთე და ეგ იყო ამოჭრილი და მაგაზე დავწყებული. ეგეთი რაღაცა იმ მარტინესმა შეიხებს დაადო პირდაპირ სოფლიო ჩემპიონატი რომ მორჩა. მაგას რომ ჭრიდეთ, სენიორ, მაგას რომ ჭრიდეთ, ლაილარი გამოვიდა და 2 წუთი. ამის რატო სულ ამას არ ვაკეთებდი? როგორ არა? აი ბურთი, გამოიღენოდა რა. მაგრამ უბრალოდ რადგან კითხე თორემ პრეტენზია არ მაქვს. არა უკვე დავლია ჩემი. როგორი ვარიანტია, იცი? ეს უხამსობა ვაფშე ზოგადად რაღაცა ზღვარამდე შეიძლება არ იყონებ ვარ გადასული უკვე რომელიც მე არ ვარ. აი ბეტლებში რო არის მაგათად, აი ხა მე უყურებ ხოლმე მართლა. ძალიან ხშირად არა, მაგრამ რო იდება ნახულობ და არ გადავდივარ სხვაგან. ანუ ნახულობ, მაინტერესებს რა ეს ახალგაზრდა ტიპები რაღაცა თავის. სადა იყოფილა ჩხუბი და რაღაცეები მართლა ოღონდ. იქნებოდა კულისებში რა. ყოფილა, კი, მე არ შევსწრები ვარ, მაგრამ ვიცით რომ ყოფილა ეგეთი რაღაცეები. ან რაღაცები არა, უფრო რაღაც 1-2 კონკრეტული შემთხვევა ალბათ. სენიორ, ქორწილში რატო არის? ქორწილში? რეპერის ქორწილში ალბათ კი. არა, სულკეთად ქორწილში ვეკითხე. ქორწილში არ გამირეკავს. აუ, ისე რა რეაქცია. აი შეიძლება რომ ეგეთი დროც დადგეს, ხო არის შეკვეთა და რამე მომღერლები დაყავდა ქორწილში რომ ერთი ქანიევესტი იყო სომხეთში ვიღაც ქორწილში. დაგვენზა რა. ერთი 10 წლის წინ მეგონი 2 მილიონი თუ რაღაცა არის. მოიცა ქანიევესტი. დაიქირა ეს? ხო. მქონდათ შესაძლებლობა. რამდენი ვიცეს ბიჭო? რაღაც 2 მილიონი. განევეს წამოვიდეთ რა რეპი ჩემ. რამე რაღაცა რა ვიცი. ვაფშე არ არის პრობლემა თმაო. ჩვენ თამადებს ამ დროს ასუხდიან რა. ერთი ჩემ ძმაკაც გაუხარდება და ამერიკაში. ვაიმე თავგიო კოქტება სიგროთ ჩასვა შეჩება. დაახურე საფულე ჯერ ესეთი თხელი მე ესა ჯერეგეთი თანამედროვე გახსენი რამდენი გაქვს მანახი? ქეში არ არის. არა ისა golden card-ი გაქვს შეჩემა. golden card-ი არა ის. ბოზები დაგვიტრიე მე და მაიქს. სახლში ვერ შეხვალ და დაიძინე. არა გადარიცხე და ჩვენ მივალთ. დაიძინე welcome-ზე შენ. არ გაა დროის გატყავებული ბუმაჟნი კიტო. ძალიან მაგარი არის ბუმაჟნი. საფულე ზმა. ძალიან კარგი საფულე. ყველა ენაზე ვიცი. ისე ინგლისურად როგორ არის საფულე? wallet. აი შენ რა გემართა ეხა იმას. ამას კითხე. ნახე. გორგოლატი ჩაგიგე. ეხა უყურე, ეხა იქაური რეპერები სულ ეხვევიან სკანდალებში თმაო რა. ხან იქ რაღაცა იქ წავლენ, ხან აქ წავლენ, ხან ემას იზავენ, ხან ემას. შენ ეხა რო გიყურებ, რაღაცა კაჩაო თუ რაღაცა ხო? ვარჯიშობ. კი, ვარჯიშობ. რატო? აი გეხუმრები რა. ფორმაში მინდა რომ ვიყო რა. ვფიქრობ რომ ანუ რაღაც პასუხისმგებლობა არის რა. იქ რო გინდა სცენაზე გამოჩნდეს, ცოტა ვიზუალურადაც უნდა იზრუნო რა. ზოგადად რეპერები უფრო ხოლმე ესეთი სახელი აქვს. სულ რაღაც სკანდალებში არიან. ნარკოტიკი, ისა ხო ესეა ხო? უმეტესობა რა მე მგონი ხო? იქ გაუპატიურება რაღაცა ნაშები, რაღაცები ხდება სულ. იარაღები დადიან. ხო ყოფილა შემთხვევით დაუგუგლო, იარაღები დადიან. ეს გაუპატიურებაზე რა გაწითი შეჩემა არ უნდა ფცარ გიპირებს. შეტენეს თუფაქს მაგალითად გაუპატიურება. შეტენეს თუ რაც იყო, ხო იყო თემა კაცო. კი, თემა იყო. და იარაღებით რა დადიან? რა ქუჩის ხალხია და თან იქ რაც ხდება ქუჩებში. თან იქ ბანდები არის, იქ ის არის, კრიმინალი იქ გაცილებით უფრო ისე არის რა. ფეხმოკიდებული ვიდრე დიდ ქვეყნებში ალბათ. კი, გაწონ ამერიკა არის. ხო, ჩვენ მაგ მხრივ ისეთი მდგომარეობა არ გვაქვს რა. ნე, დრესკო რა ისეთი ჩვენ აი მე ჯვარიქსერია მე რას ლაბარაკობ. რაღაცები გავლილი გვაქვს. რეპერებს ხო რაღაცა თავისი ისაა დრესკოდი. აი დრესკოდი რა ხო აი ეს არის თქვა. კი, მაგალითად და ეს ძალიან რეპერული არის. ეს გახსნილი თასმები. კი, ამას თავის გადაიღე. აუ მე ცეპებს მევასება გადამოგდებული. კი, ეხლა იმდენად აღარ არის ცეპის ჯაჭვები მოდაში, მაგრამ აი ეს კლასიკა არის, მაგალითად ხა BIG-საც ესე ეცვა და უძველესი არის და ანუ ამას ჩაცმის ისა აქვს რა ფორმა აქვს რა. ეხლა ეს თუ მოიჭირე ამის ზონარები. უკვე აღარ არის თემა. უკვე შენ ეხლა ის რო ჩაიცა კლასიკური ეგ არა. მაგას თასმები არა შეჩემა. ეგ ცოტა სხვა ის არის. ტიმბერლენდი არის, ოღონდ ზუსტად ესეთი უნდა იყოს. ამისთვის აკრძალული არის თასმიანების გაყიდვა, თავი რო არ ჩამოიჩოს. რო იცოდე. რატო მაღაზიებში რომელი? რატო ხარ ავასაკი? რატო გაქვს ეგეთი შეხედულება? არა, ეხლა შენ რო ის ჩაიცა კლასიკური შავ კოსტუმი რაღაცა და ხსმია? რატო გაკ? კი, მაგრამ ვერ მე თვითონ არა კომფორტული ვარ რა, ხო რა. აი, ჩემზე კი არ ჯერა. შეიძლება ჩავიცვა, მაგრამ მგონია რომ რაღაცა ის ეს რა რეპის მონჩი. ეგარი, მეშინია, მე მევასებ თანახელებ ხელა ჯიბეები აქვს. მანდი იარაღი გიდევს. ყველაფერი ჩაეტება. კი, არა, ეს ძალიან რეპერულია. მათ კუტუკეცები გიდევს. ეხლა ესენი არ ამგონია. ეგეც ძალიან რეპერულია. რეპერული, ანუ რეპერი. ხო და აბა ესა? ჰა?
არა ესეც წავა რა, მაგრამ შენ უფრო. სტალონე ბავშვობაში რომ მიიტყვე არა, მაგრამ თავს რა ეს გონია რომ ეს ის რო დალარ რო ემატება. სამძიმეს. აი ნოდა შეგხედე ჩვენ კაი ტიპებს თვე როგორ აქვს. ეც გადავიპარსო. ტირდების შემდეგ ჩაწერაზე. რას გადაიპარსა? ძალიან უროდი თავი გაქვს, არ გადაიპარსო ჯობას. შეხედი ამ. რა, უიმე საშინელი თავია ბიჭო. არა, კატასტროფა, თავ პლოსკი ტყელი აქვს უკან ბიჭო. ვინც არ გადაიპარსოს იმაში ჟორიკამ ბარცუმა. რა იყო გევასება რომ მაინდა-მაინც ჟორიკა გადავიპარსავ. კაი, მაშინ ოთარა მამასახლის. აჰა. ჟორიკამ რო გაიგოს ეგრე არ მინდა. ოთარა ეხა დაგხვდება გარეთო. ნოდა 26000 გამოწერი ყავდა თითოლარი. რო ჩავირიცხო შე. იმდენს გაიჩნდა მაგარი კაცი. მე რა მიმართე რა შენ იმათ რა. აუ ნათიას რო ჩემს ჩაუსვი ერთხელ მაკდონალდსთან უკანს. იმის 1-3 თვე არ მელაპარაკებოდა სოლიდო. სნუპი იყო ხო მე მგონი დოგი ორკესტრთან ერთად რო შეასრულა რაღაცა კადრები მოხს ნახე. სნუპის არ მახსოვს, მაგრამ რიკ როსს ჰქონდა კონცერტი. ძდიდი ისე გაინტერესებს აი. ბიჭო მაგარი იქნება. რიკ როსს ჰქონდა ეგეთი კონცერტი და მეტრო ბუმინს პროდიუსერი არის. ბოლო ხანებში სნუპის არ მახსოვს. კაბუტო თორამოშვილის სიმღერა ხო გაქვს? ძალიან გაასწორებდა. ჰაბა 1-2 დიმარო შევიდა. მე მგონია რომ უნდა წადო რა. თავში მოხდა დიდი მორი, თავი ვთქვი პროსტა. აი მართლა არ გაქვს მე კაბუტო თორამოშვილი. კატასტროფინა, ხო, კაბუტო თორამოშვილი თუ მეშლება ბიჭო. რაო? კაბუტო თორამოშვილი. ლექსელი და მურმანჯინორია? კი, ლექსელი და მურმანჯინორია. ვინა? ნინო ჩხეიძე არის კი. რატო აქვს ბიჭო არის ლექსელი და ნინო ჩხეიძე არის, კაბუდა ლელა ტორტუმია არის. არის ის და არ უნდა რომ მიიღოს ეგრევე გადმოდი შემეჯი შეკო არა ეგრე. არა, პროსტა რაპონჩი თქვი ვერ გავიგე ეგ ზომო რა. არის ჩაწერილი რა ქნა. აუ ძდიდი ეხა მუღამზე მომიყვალი, იცი ერთ ძდიდი რა. მიდი სადე? კი, აი ეგეთი შემთხვევი არის რა. არა ბიჭო, თან რა არის რომ მევასებოდა ბავშვობიდან მოსმენა. აი ეგ ჟანრი. ხო და მეც აი ეგრე მოსმენით დავიწყე და მეგონა რომ რატომაც მეგონა ხო არის. მე მოვისმენ აუცილებლად. კი, ძალიან კაია მართლა ოთარ ხო იცი? ან მეგონა რომ სმენელის პოზიციიდან ვიქნებოდი, მაგრამ აი 2-3 თვეში გადამიყვანა და რომ დავწერე ერთი. არგი მეტყველება გაქვს. ეგ ერთი. მეტყველება კაი, წერა უნდა გრამატიკულად გასაგებია და მესმის ხვდები. ეხლა შეიძლება ბერს გაუკვირდეს რომ მოიცა აბა რეპერი არ უნდა კონდეს მეტყველება, მაგრამ არის ზოგადად დღეს ეგ პრობლემა რა. და გააქვს, აი კაბუსი არ იყოს. აი კოხორამ რო გარეპოს დაიწყო ძალიან კარგი სწრაფად და მე მგონი ყველაზე მნიშვნელოვანი არის ალბათ უფრო როგორ ალაგებ აზრს რა. მე მაგას ვფიქრობ, რომ ანუ ისე უნდა იყოს შენი სათქმელი დალაგებული, ორგანული უნდა იყოს რა. ანუ გავიგეთ რომ იქ რაღაცა უნდა გაერითმოს, მაგრამ აი რითმამ არ უნდა იმსხვერპლოს შენი აზრი. აი მაგას თუ ახერხებ, ეგ არის ალბათ უბრალოდ დავასვი არა რა. ხო, ანუ უნდა ის იყოს, რომ შენ როგორც იტყოდი ორგანულად, აი ხარ საუბრო, ხო არ ვალაგებ. ხო. ეგრე უნდა იყოს იქაც რა სიმღერაში. ხო, მაგრამ ხო წერ კაცო. კი, წერ. მაგრამ ხო ანაცვლებ ხოლმე რა და ხანდახან არის რომ უნდა ჩასვა იქ ხელოვნურად უნდა გააკეთო, მაგრამ უნდა მიიღო ის შედეგი ის უნდა იყოს, რომ ისმინება ისე უნდა მივიდეს მსმენელამდე, რომ თითქოს ჩვეულებრივად ეუნები და მაშინ გიგებს ყველაზე მარტივად. აი არ დაგავიწყე. ეხლა ერთი საგურამოში ვიყავი და ვინახე დიმა, უცებ დამირეკა, თქვენ მოიგეთ მივა. აი ყველაფერი იჯდა. ჩაც. აძინო. შემდეგ პატარავ. მიდი ბეიბი. თქვენ ხა გარითმოს, ჩამოვედი. არაფერს არ ვითმო, არ მინდა რა. დაგინახე. ჩემი რითმები ტყუები ედება შემეში რა. აი მაგალითად ეხლა რა დამოკიდებულებას მნიშვნელოვანი არის რა. შეიძლება აქედან წამოვიდეს რითმა, მაგრამ შენ არ მინდა თუ რაღაცა ეს ანუ უკვე ტრინო რა. შეიძლება გააბათილოს. მე გულში ეხლა რაც მიფიქრე, ის რო უთხრა გადაბათილებულიც იქნება რა. შენ შეიძლება არც არაფერი არ აქვს მოფიქრებული. მაგრამ არ აქვს. რა უნდა ბიჭო? პირობითად ვამბობ. მაგრამ ისეთნაირად პასუხობს, რომ ვიჯერებ, რომ ეხლა რო გითხრას კატასტროფა. ეს მნიშვნელოვანი არის. კატასტროფა. რა ქვია იმას? მედროგეს ვერისუბნის მელოდია. გავუსწორებ. ეხლა უკვე სენიორ რა გარკვლილა ეგრევე გაიგ. პავლე. ეს გონია ეხლა
აი როცა მინდა მაშინ რასაც მინდა იმას უსრულებ. ერთხელ მიწერ მოწერით 8-ჯერ უთხარი ხუინა. აუ რამდენი 8-ჯერ მომწერა რა. ხომ უნდა მივხვდე ბიჭო 2-ჯერ, 3-ჯერ. ერთხელ დაიჭრა ბიჭი, 2-ჯერ დაიჭრა აღარაკ, მაგრამ ეხა ის რა უნდა კითხო. ისა, აი კუთხური იმაზე ახარ გიფიქრი, აი ეხა რატოებთან მქონდა რაღაც დიდი შეხება, რაღაც გადაცემა ჩაწვდი და კუთხური იმაზე ხوار გიფიქრია რებზე. კუთხურ რებზე, რა ჯერ ქალაქური ჩამოვაყალიბოთ. არა, საინტერესოა. მე გადავიდეთ იმას. რა ვიცი, ანუ ის ხო იცი მაგ როგორი ლაპარაკობენ ზაღლუკა რაღაცა ზაგაიფო რა შეიძლება არ ვიცი შეიძლება გამამართლოს არ ვიცი არა მოსინჯახო შეიძლება არა იყო რაღაცა იყო ეგეთი მეგრული რეპი იუმორში იყო და კი და საერთოდ სულ პირველი მე მგონი რა YouTube-ზე არის გარეკახური რეპი რომელიღაც მეორეა ვა ეგ არ ვიცი აუ ძალიან მაგარია 90-იან წლებში იზარდა 90-იან კი შეიძლება ძველი ვიცი ეგ დაახლოებით მახსოვს კი გარეკახური რეპი ოღონდ ანუ როგორ იყო იცი აი რაღაცა იქ კახური ისენი იყო რაღაცა მახსოვს მე ფოლკლორის ელემენტებიც იყო და რას მიპარჭყავ ხელებსა თუ რაღაც ეგრე ზიოს ქონდა ეგ ახალია შედარებით ეგ 90 ეგ ხო ეგ პონტია რეპია რა ხო მაგრამ აი ის არის ძალიან მაგარი რა ხო თუ გინდა ნახე ძალიან მაგარი ნახე ვაირო აუ გეხოცები ხა თუ ინო მოტყანი მართლა ბიჭო ნახე აბა ზვიოზე უბნები და კაცს გასკდა თავი შეჩემა სხვა რამეს ეუბნები ეს მე მგონი ჩვენ მაყურებელს უნდა რომ სახე მოგინგრიო რა ჩვენ მაყურებელს უნდა მე მგონი რომ პირველად ავწიო ხელი მამის ტოლა კაცზე და მე მგონი მოხდება ხელს არ ავწევ მე ხელს არ დავისვრი შენზე სხვა რამეს ავწევ ვა და ბოცა ბანები და რამე მიდიოდა კი აი ძალიან საკაიფოა და აი და მოусმინოთ არა დეს YouTube-ზე მაქვს ნანა მიდი აბა ნაკოთ აბა ნაკოთ ან იუმორით არის გაკეთებული ო აი ასლია მაგრამ კი მღერია რა გინდა ახლა კახელები არიან და არ მაქვს ნახე აუჩალიციათ ძალიან მაგარი მაგარია ლობას გაფიცე მაგარია მოდი გავაცას ხოდეს ჩვენ დავდგათ ძალიან სერიოზულია ლაგუნა იდეა მალადეც ყოჩა ძალიან კაი არის რა საერთოდ მაგდროინდელი რაღაცეები ბევრად ხარისხიანია ნაღდია რა კი ნამუშევარია მაშინ ხო რა თქიობდი ნა აი ხა უცებ დამებადა იდეა მოდით ნახო თუ ენახი რამ შეჭამა ვენახი რა კიდი დაარო ეგ რაღაც 90-იანი ეხა ის საიდან ეს მეცახელი ბევრი კითხავდა ალბათ მაგრამ შენ გითხარი ხო რა ვიცი პროსტო ეს დანგენ ანგრო იყავი მაშინ დაირქვი თუ 13 წელისა იცი რა არის იანგ აი საქართველოს რაღაცა პირდაპირად ესმით რა მე იანგ ახალგაზრდას იშნავს ხო მაგრამ ახლა მე ინსპირაცია ავიღე იმ დროინდელი რეპერებისგან იყვნენ იანგ ბაქი და სულ არ იყო ბავშვი არ იყო 30 წლის კაცი იყო ალბათ ხო და ხო რავი იყვნენ რა ვიღაც იანგები და აი ეს მაიკი მოფიქრებული მქონდა მაგრამ კიდე რაღაცა უნდოდა რა ისა რა ზეცართავი სახელი და იანგ მაიკი და აი ნოდარამაც ეგრე ნოდარა გამოიღინოდა რა გახდა ბოლოს ყველაზე მაგარი კლიჩკა მე თუ მკითხავ რა მე შენი მომწონს იდეალურად არის რაჟოკა დიმა აკაკანებს არ გამოგდის არა გამოიღინოდა რა არის აუცრება მე უბრალოდ მერიდება რომ ეხა მეორე კლიჩკას მოვცებ ჩაიდენოდა რა სასისკი მიდი გავუში მე უბრალოდ მერიდება რომ აი გადაგარჩინა ამას შიმშილის სიკრეტს უცლის ქარები ხარ. იცი რა მაინტერესებს? არ ვიცი. ქართული რეპი არსებობს? კაცო, ჩამოვალა. აი ესე თამამა შეგვიძლია თქვა? მე მგონი აქვს შანსი რომ იარსებოს. სალამალდოთ. მამუციშოვი რეპით დღეს. ეგ არ ვიცი. ბიჭო, ეხა შესაძლებელი არის რა თქმა უნდა და ქართული რეპიც ალბათ იბადება ნელ-ნელა რა. შენ სცენელი როგორია? რავი ისეთი პრეტენზიული და არაერთგული ალბათ როგორც ყველა მსმენელი.
ანუ რაღაც პატარა გადაცთომა და ეს ჩასაფრება და რაღაც თუმცა არსებობს რაღაც ნაწილი. მოიცა ისეთი ერთგული არ ყავს როგორ შენი იმდენად ჯეროდეს რომ შენ გვერდით იყოს. არა, არის მე ხა ჩემი გამოცდილებიდან ვსაუბრობ რა, რომ რაღაცა არის ნაწილი ალბათ, რომელიც არის ერთგული, მაგრამ ზოგადად და ხებსაც მიუმართავ, ვისაც აქვს ილუზია, რომ აი ჩემი მსმენელი, მე მგონია რომ საერთოდ აი ვის მსმენელია თუ მაყურებელია თქვენიც ახლა რა. კი ბატონო. ანუ ის არიან, რომ აი რაღაც ესეთი წარმოუდგენი ხარ და როგორც კი ის მოლოდინები არ მართლდება, როგორც იმას უნდოდა. ხო, მის წარმოუდგენაში რო აღარზე რაღაცა მაგალითად ეგეთი პროდიუსერი არსებობს, ანუ მუსიკას ვინც ქმნის, რიკ რუბენი რა, ძალიან ცნობილი ამერიკელი, რომელსაც როკ ალბომებზეც აქვს ნამუშევარი და რეპ ალბომებზეც და ყველა ჟანრში და აი გენიალურ ალბომებზე რა. და ამ არც მუსიკას წერს ეს ტიპი, არაფერს უბრალოდ ისმენს და ამას აფასებს რა. ოღონდ ისმენს რაღაცა საერთოდ სხვა. მაგრამ აქამდე ხო მივიდა ეგ ტიპი რაღაცა გზა ხო გაიარა კაცო. აი მაგის ასე ვთქვათ, მაგის თვალწინ გაიზარდნენ რეპის და როკის საჭვლის დეგუსტატორი ვით არის. ხო, აი ძალიან დიდი ფიგურა არის და მაგას აქვს ნათქვამი ერთ-ერთ ინტერვიუში, რომ აი რაღაც მსმენელზე თუ შემფასებელზე კითხეს რა და ყოველთვის ცდება შემფასებელი რა, მსმენელი რა, ყოველთვის მტყუანი არის, იმიტომ რომ ანუ რა და მეც მაგაზრზე ვიყავი მანამდეც და როდესაც აგეთი ავტორიტეტისგან მოვისმინე კიდე უფრო რომ ანუ რა არის რომ შენ მოდიხარ არაფრიდან ნოლიდან სარელ ადგილას რაღაცას ქმნი არ გამოდის მე სადღაც გამოდის ამან გაამართლა და მე მოლოდინი არის რომ სულ ესეთი უნდა გააკეთო და ის შენ კიდევ რა გაქვს ბაგაჟში რა შეიძლება ხვალ გაგიჩნდეს ხო რა მოგაფიქრდეს ის არის ის შენ მასმენელმა და ის აი ის წინაზე რო გააკეთე იმის წინაზე რო გააკეთე და მე თუ ის გავაკეთე და ის ვატრიალე მე ვერასოდეს ვერ განვითარდები და შემოქმედი და ხელოვანი აღარ ვიქნები ანუ სარისკოა სიახლის გაკეთება მაგას ამბობ ძალიან ჩამჭრელი იქნება რა თქმა უნდა სარისკო არის და ხელოვნება და შემოქმედება რისკთან არის დაკავშირებული როგორც ყველა საქმე რა ალბათ ბიზნესშიც ეგრე არის რომ რაღაცა სიახლე თუ არ გააკეთე შეიძლება გაიყინო ხო ერთ ადგილს ამოიწურება ის რაღაც ოქროს საბადო ასე ვთქვათ და დამთავრდება რა შენი პროგრესი და ხელოვნება მით უმეტეს ეგ არის რომ რაც უფრო ანუ რო შექმნი რაღაცას და რო გაამართლებ რა ეს მარტო ჩემი აზრი არ არის ბევრი ამბობს ამას საერთოდ უნდა დაივიწყო ვითომ არ გაგიკეთებია ზორი ხარ და გადადიხარ რაღაცა ახალი ფურცლიდან იწყებ ახალი მეთოდებით და მზად ხარ და აგეშინია წარუმატებლობის კრახის ჩავარდნის იმიტომ რომ სადაც ასე ვთქვათ დამარცხდები და კრიზისი გექნება მან დიწყებ ხო რაღაცების შეცვლას რაღაც ახლის ძიებას დაფიქრებას შენ თუ სულ ახლა ყვავილებით მოფენილ გზაზე იარე იქნები რაღაცა და იქნები რაღაც დაკონსერვებული აი კი ხო და თქვენ სპონსორთან არაფერი მაგრამ აი სასისკივით ეს რა ქვია არტისტი რომ აი შენ სულ ყოველთვის სასისკივით არტისტები როლოს გვერდს ლაპარაკობ ერთ გემოზე დასმული რომ აი ზუსტად ვიცი ეხა გამიოთ თვაში ნოდარიც ეგრე არის აი გუშინ რეპორტაჟი ხო აქვს ღამე იმას ივიწყებს მე და მეორე დღეს როცა ღამის 12-ზე ეწყება რეპორტაჟი დილის 10-ზე მიდის ისო და იხსენებს თავიდან არა ეგ მართალია რომ ყოველი რა იყო სახში გირტყავენ შეჩემა რა გინდა ყოველთვის ეგრე ვარ რომ აი რეპორტაჟი დღეს მაგალითად ეხლა ყველაზე გვიან მივდივარ დღეს იმიტომ რომ ჩაწერა გვაქვს ღამე რომ მაგალითად გუში ხომ მქონდა 12 საათზე ეს სამაყო არ არის ნუ ვინ ამბობს სამაყო მე როგორიც ვარ იმას ყვებით ეგ არის პათოლოგია ხო აუ აფანატებს და სექსოლოგიასი გადადის უკვე და მე გამოდის სექსოპათოლოგია ბოლოს მე მიყვარს ძალიან ადრე მისვლა რა ძალიან ადრე მისვლა რა საქმე არა გაქვს სხვა სახლი რა დადი ფსიქო თეორია იმეც ადინე ფსიქო აიღე კლინიკაში გაია არა მანქანა არა ის მეტი საქმე არა ეხლა იცი რა ვითხარი ნახე რა ტრანსპორტი თვა მე ქართული რეპის წინაპარი იყო თუ არა აი ლექსაობა მთაში როა ეს მე შაირი არ მინდოდა შენამტეხე ზარათა დაბადებით ეს მოგაშურე ნანახი როგორ ლექსაობენ რა იცი რა არის ანუ ესე პირდაპირ ანუ სექსაობენ კი იმიტომ რომ ჩვენ რაც არ უნდა იმას ჩავეჭიდოთ რომ აი ჩვენ არა ჩვენ ინსპირაციას იქედან ვიღებთ ამერიკულიდან რეალურად მაინც შენი გენეტიკური კოდი რაც არის იმას მიყვები ხო სხვა შანსი არ გაქვს და რა თქმა უნდა არის და ეს ფორმა საერთოდ უბრალოდ მე მგონი თანამედროვე ამ ინტერნეტმა და რაღაცეებმა ძალიან იმის ილუზიას გვიქმნის რომ აი ვითომ ყველა რაღაც ერთ სივრცეში ვართ რა აი ჩვენც და მთელი მსოფლიოს და რეალურად მაინც და მაინც ეგ არ ხდება რა ანუ ეს რეპიც არის
რაღაცა თანამედროვე სახელი ქვია უბრალოდ ამას და კი, რა თქმა უნდა ის კლასიკურად რეპი რაც არის ამერიკიდან მოდის, მაგრამ ამის ფორმები ხო უძველესი დროიდან ეგრეა, ნუ ეხა არა ჩვენ იმდენად დიდარი კულტურა და ის გვაქვს ჩვენ. რომ აი შანსი არ არის ბიჭო, ჩვენ იმდენი რაღაცა ჯერ სიტყვების მარაგი, წყობა, იმდენად დიდარი ენაა ჩვენი, რომ აი ბურთი თქვენ და მოედანი რა. აი ნუ მაგრად შეგიძლიათ კეთება და აკეთებთ კიდევაც და იმედია რომ ეს ფენომენი ქართული რეპი რასაც ქვია დამკვიდრდება და იქნება და განვითარდება, რა ვიცი. მე მგონია რომ ამის ყველა საფუძველი არის რა. თან ეხა თაობა ახალგაზრდებიც არიან და ის არის. ჩვენ ისეთი ბაზა გვაქვს ქართველებს პოეტების ქართული პოეზიის სახით. ხო, აბა. რო რა ვიცი, ალბათ უკეთესი შედეგებიც უნდა გქონდეს. ბიჭო, კი, თუ გამოიყენებთ, მაგრამ არ არის სურვილი როგორ ჩანს რა. ხო, რა ვიცი, ყველას თავის მიდრომა. ეხა შენ იზახი თანამედროვე წერლებს, თქვა, პოეტებს, ძველებს. თანამედროვეთა ძველებს, ხო, ეხა გალაქტიონზე არის რაღაც იქ ნიაზაკ, რაღაცა კოლაბორაცია, ის მეტი შეიძლება გეთახმები. არა, მე ვამბობ თვითონ კოლაბორაცია, ეს პირდაპირად კი არა, ანუ იქ უნდა ვეძიოთ ალბათ რა, ასე ვთქვათ, ქართული რეპის ანბანი ის უნდა იყოს რა, იმიტომ რომ ის პოეზია არის. ეძიე მე რაღაცო. ხო, მე ჩემ თავს ვეუბნები რა. დაიწყე. ძალიან კარგი. კარგი, ეხლა ჩვენ შეგვიძლია ნელ-ნელა გადავიდეთ თამაშზე. კრისტალბეთ ეროვნული ლიგის თამაშების დრო დადგა და ჩამოხრჩობანა ჩემი მოფიქრებული გენიალური თამაში. დღეს გენიალური თამაში არა, გამონაკლისი უნდა დაუშვა და დიმას ვაძლევს საშუალებას რომ დაეხმაროს. ისედაც მაინც ეხმარება ყველას, მაგრამ ამ როცა ვიცი არ ვეხმარები, შეჩემა და როცა არ ძალიან ვიცი კარგად ეხმარები. დიდი თქვი რა არის ეხა დავაი. აბა, დავიწყეთ. ეს არის ფეხბურთელის სახელი და გვარი, რომელიც სულ ახლახანს ჩამოვიდა საქართველოში. ტრანსფერი გაკეთდა და მე უკვე ეგრევე მივხვდი. ხო, ვიცი, ხო რომ მივხვდებოდი ეს არ უნდა ვერ მეთქვა. მივხვდი რა, ხელას ერთს. მაგრამ არ დაეხმარო. არა, 1-200-ს ვეთყვი. ხო, ორი მაყურებ დარბაზის დახმარება იყოს ორი რა. როცა დაგჭირდება მითხრა. ხო, ასოგერები უნდა თქვა, თუ რამდენი არასწორი პისიც იქნება შენგან პასუხი, ერთი ჯოხი, ორი ჯოხი, სამი ჯოხი და ბოლოს ბაწარი. ანუ ასოგერა ვთქვა. ხო, დაიწყე. ხო, რა ხმოვანი რაღაცა დაიწყე. დაიწყე. კი, ი არის. როგორ გაუღარდა? მარტო ერთია ოღონდ. კი, ი. ასოგერა, ი. მე წარმოიდგინე ხა მე რა შემილია რომ რაღაცა მომენტში მარტო 100-ს ვეთყვი და ეგრევე მივხვდება. მიდი, ბაზარია და ეხლა არა, მე კაცო დრო რომ მოვა. ანუ ჩვენთან არის ეხა ეს ჩვენთან. კი, აქ დია კაცო, აქ არის კაცო. არა, წავიდა რა. არა, პროსტა თავისუფალი აგენტია. არა, ბიჭო, წავიდა, კაც ჩამოვიდა და Facebook-ზე აწრიალდა და აწრიალებული ხარ, ამოგაგონებინა ეს. აბა ეხლა რეპიდან რომ მეთქვა, კაცი ეგრევე მიხვდებოდა. მიდი, ამე ასოები ხმოვნებს მივყევი რა. როცა კეთყვი, ი მაშინ გამოვი. არა, ის უფრო ისა ხოხმოვანი უფრო ის. რაც გინდა გლიჯეი. როცა კეთყვი, თან უყურე იმას, იქნება დაგარტყას თავში რა. როცა კეთყვი, ჯერ ადრია რა, ვერ ის ნიუსი მე გამაზული. აი მე ფეგმურთელი არის ისეთ პონჩი რა, ეხლა სხვა რამეზია გადავიდა სახეზე და გვარზე. დიმაჭა. გამაიღენო და რა. ჰა? რ? არა, ხმოვნებს ხმოვნებს. როცა კეთყვი, აი ბიჭო, ვერაფერს ვერ ვიგებ, აი ამ ჯოხით რატო იწყეს? ავატარ. აბა რითი უნდა დავიწყო? შენ ზედა მხარე უნდა გააკეთე. მოდი რა, შენ რო გაარემონტებ, მე გააკეთე რა. შენ ჯოხს წაუკამანდრე. აბა შენ რა ფიქრობ და თქვი გიჯიას. კარაი. ან მინიშნება შეიძლება კიდე, იმიტომ რომ ეგ საერთოდ არ ვიცი. ძალიან კარგი. ბიჭო, ასო თქვი და და რა მიხვდებით ხო? თქმა უნდა, წაგებული გადიღებს გარჩიციან პურს. ძალიან ეგ შენ ცხარის. მოიგონე ჩვენ ყიდია ეგ. აი, ნუ იცი ეს რაღაცა გამოვახმე ადვოკატია. კარგია. ორი всё, აი ეხა რო უთხრა ისასო? დავაი, მიდი. მეორე სიტყვას მიხვდება. მიდი. უთხარი. ტუ. ხო. ჩაწერე. ჩავწერო? ხო, აბა. ეხა შეხედე მეორე სიტყვას შეხედე. რა ბარემ ის უთხარი. მეორე შეხედე. შეხედე. როცა კეთვი მაშინ გამოდი. როცა კეთვი უზდელობებიც მოსულა. ეს ეხა ვერ წარმოიდგეს, ორი დახმარებაო და მე რა შო და ტიპ აი მიიყვანა ლანგრით მიართვა რა. ოუ, აი ეს არის, აი დიმას წარბების ნასხლეტი. ეხა ამას დაჟე რო უთხრა რომელ გუნდში იყო, რამე აზრი არ აქვს. ხო, და მაგიტო არავინ არ იცის. ერთხელ ხო შეიძლება ამ გადაცემაში გამარჯვება. მე კიდე უფრო თუდად ვიცი. აი წინა გადაცემა რო გეყურებინა ჩვენი.
ასომგერები სენიორ სულ არ არის საჭირო იცნობდი იმ ფეხბურთელს და იცოდე მის შესახებ ყველაფერი. საკეთვი. მაშინ გამოდი. მაშინ ზარბი კაკისკდა. მაშინ ბიჭო, მეორე ხო არის, თო რატო დააკლო იქ ბოლოში პირველ სიტყვაში? ორია რა. სახელი რითი მთავრდება? რა ბიჭო. სახელი, ბიჭო. ერთი არ მთავრდება რა. რა თქვი ბოლოს ახლა? 10 მთავრდება. არა ბიჭო რა. კაი. მე აბა შემდეგი სენიორ. როცა კეთვი კარჩიცა პურით. კარგია. ორი არის და 10 მთავრდება. არა, დიარიო მარკაზე შედი და იმაზე შედი კიდე. არა, просто მაინტერესებს. სპორტეისზე. ნუ მეორე სიტყვა იცი, მაგრამ დილობიან კაცია და არ ამბობს. ორი დახმარებაო და მაშინ ითამაშე მოიტანე. არა, ერთი დახმარება ქონდა, მეორე თუ დაჭირდა მეტყვის. გვარი გამოიცნო დაახლოებით უკვე. არ ვიცი ეგ მინისტრო ეხა გავიგეთ ჩვენ. აჰა, ჩვენც ახლა აქვთოვანდით. გვარი ესეთი ბილწი ჟღერადობის Facebook-ზე შემხვდან, ხო? ნუ ეს რა თქმა უნდა. წარმოიდგინე პროსტა რა. თან კაცია, ხო? რაც საკვირველია. აუ ხალი რო იყოს აზე ხარ ჩემი დედოთი. გაუგიჟდით ბიჭო ეს ტრანსფერი რო გავიგეთ. ასე ამთავარი. სელიო დაუზახეს, მუტელი მაჟერა ფაიდან. მინდა რომ აი რეპორტაჟი მიკრა. ეს სახელი უნდა გამოიცნო პროსტა ახსოვები უნდა ფ? არა ფ არ არის აქანა. არა ჩაკეთვი. მაშინ გამოდი. აი კადრი ნახე რა წერია და რო უჭირავს და ეფერება. ეფერება. კარგი ხარ. გაილა. ბ? არანაირი ახლა ბაწარი მოდის. აუჩი. დიახ. ეხა დახმარება ხო გაქვს მომართე და ერთას დახმარება. ჰა? თუ რა არის მეორე შეჭემა. ვ. ხო, ორი და ერთი დარჩა. კვარელა მუტელი. რა თქვა? კვარელა მუტელიო. არ არის. არ მithქოს. არ უთქვია კაცო მუტელი. ახლა ბაბა მაგაზე არ გაპატიებ. რას ხაზავ შეჭემა. არ უთქვია კაცო. კაი. თქვენ შეშე ტრანსფერი ვერ გამიგეთებია. შეჭემა. ლუა? ხო იყო. არა, ზმაო კვალელა არის. ჩაიჯვი რა. კვალელა კი არა, კვაველა. არა, კვალელა. კვალელა? ლელა. მართლა? აუ წავაგე რა. მაშინ ისედაც ვ ხო თქვი და მაშინ თუ ვ არის მაშინ ორი პონჩი მოიგო და ჩაცეცხლი ხა ის. ჰე დროზე ხა დავაი. შენ თუ არ მოიგონე? და ისა ლუდი დააყოლე. არა, და მე გასტრიალდი და რეპორტაჟი გაიქეცი. კვაველა მუტელი. ბიჭო, აი ქედის ბეთლემში რო ჩამოიყვან მაგ ტიპს. ტრიბუნები და რა ელოდება ხო წარმოდგენილი. ცხარი. აღარ მართლა ეს გვარი აქვს. აი რაც არ უნდა იჩანჭო ვერ გადააკეთებს. ვაიმე ბიჭო. და ის რო იყო გახსოვს? ნიგერიელი გოგო რო იყო, შემიდე არჩი. აუ, იცი? არის იცი? და მთელი საქართველოს დაუმე. ჭამე, სად მიდიხარ? შენ არ მოიგონე, აუდა ბებია შენ. მიაყოლე ესა. არა, ეხა თუ მიაყოლა და ის ყალი ჩაისხა, ეგ რა დასჯა და ეს შემიდი არჩი და მთელი საქართველოს ფოლოვერები, ხანს ფოლოვერები გაეზარდა. ბევრ მარჩინმა დააფოლოვა. დაგუგლე თუ აი გაჩვენებთ მობილს გაფიცე პროს ეს როგორ არიცი არ გამაგიჟო. არ ვიცი, არის რატო არ ვიცი. აი უყურეთ მობილს. აუ, ბეო. არა, ეს იმიტომ არ იცოდი რომ რა ვიცი. მაგას გადაუღეთ, მაგას ანუ იტანჯება. ეს. ვაიმე, არა, მივაყოლო. აგეთ, ბაჟე. ნახე. აუ, წრემლები. აი რა წერია? ეს ნანახი მაქვს მე მგონი. ბიჭო, რა ნახია? ხოთავიდა. ყვაველა? აი, ბიჭო, ყვაველა იყო. შემიდი არჩი. ყვაველა მახსოვს. მთელი საქართველოს დააფოლოვა, გოგო გადაირია 40000 კაცი 50 ფოლო. აი, ბევრი 20000 არჩილი ის და ფეხბურთელი მაინტერესებს უნდა. კი, კაცო, ეგ კაი ბიჭია, სახეზე ვაფშე არ ეთყობა, რომ ეგეთი გვარია. შეიძლება?
და ჩვენი კომაგის იმათა ვეღარ მოიწვინეს და კონტრაქტი გაუწყვეტეს და ეხლა დადის გუნდს ეძებს. და ხო არ გინდა ბატლებზე წაიყვანო. მოდი სანამ პელეს მივუყვანოთ, პელე. შენთან გამოვაგზავნით. ხო და კვალელა მუტელი ქედის ბეთლემში ითამაშა. დიახ. ხო ბიჭო იცი რა აი თვალებს არ დაუჯე. კვალელა მოზადებული უნდა იყოს. ქვეყნიდან არის? კი, ახლა რა ბიჭო. და შემეშალა ერთი 100 მაინც ავაგებდი და შენ ეხმარებოდი ეგეთი გვარი საქართველოს. სენიორ მოგვიწერე ხელი მაიკ. ჩვენი ისტორიული დაფა ეს კომაგის დაფა ეს მერე გაიყიდება აუქციონზე, ნოდა რა იყიდის ალბათ. პირველი რეპერია მე მგონი ხო ამ დაფაზე კი? რატო ნოზაძე არ იყო? დაფაზე დაფის პერიოდში? შევისი, შეჩემა, ნოზაძე ხო ხო, იყო და შეიძლება. დაფის პერიოდში იყო, თუ არა ნოზაძე იყო. არა, ნოზაძეც პელეც იყო, იყო. პელეც ყავდა, მაგრამ მაშინ დაფა არ პელე ყავდა და ის ისტორიული. ბიჭი, რა გვარია? რა ქვია მეორეს? ტანი. ხო, ხო. ახალგაზრდა ბიჭი როა. ხო. მოკლედ ჩვენი ისტორიული დაფა გამდიდრდა. მაი, კაი იყო რა. ბოლო აი გამოყენებული თამაშის გარდა ყველაფერი კაი იყო რა. კაი ამოვჭრით და აღარ ჩავსვე. არა, არა მოწრი. კაი იყო, შენი დოგვის ჭამას მაგას გამოვტოვე, ბიჭო? კვალელა მუტელი. არა, ნუ სასაულია. ბიჭო, რო გავიგე მე თავიდან მეგონა ღადაობა, მაგრამ მე რო გავყევი და კლუბის ის და რაღაც ინფორმაცია დაიდო, გავგიჟდი რა. ეხლა ახალ ფეხბურთელი ჩამოყავთ. კანარა თავფანჩარა. მეგობრებო, უნდა გამოვიწეროთ ლაილაის YouTube არხი და უნდა დავალაიქოთ ეპიზოდი. და ტრადიცია. გამოიღენოთ და კანარა თავფანჩარა თქვენს ეკრანებზე. ადიოს. იანგ მაიკი იყო ჩვენთან ერთად, უღმესი მადლობა ძმაო. მადლობა თქვენ მასპინძლობისთვის. წარმატებებს უსურვებ თქვენ გადაცემას. მადლობა. გამოიწერეთ ეს კარგი ხალხი. დაალაიქეთ. მადლობა რომ აგვყევი აი რეპის ამბავში. ყვებოდა ძმაო, ეხლა არა, მარტო რეპი ის თო ყველაფერში ვაში. ყველაფერში. ამას აღარ ვიძახი, იქ იყო მთავარი. და დღეს რადგან ახალი რაღაცების გაიგე, კუალელა გაიგე, შემიდი არჩილ გაიგე, შემიდი არჩილ გაიგე. აშტამანიანა. არა. წავედით, აბა ჰე.